ვართ გარკვეულ გზაგასაყარზე. ამიტომაც არის, რომ ნაკლებია ქუჩაში ხალხი, რომ გარკვეული პოლიტიკური სიცხადე აკლია, თუ რა ტიპის ბრძოლაში ვართ ჩვენ. მე როგორც მივხვდი, შენი შიმშილობა უფრო მიმართული არის ოპოზიციის ჩამოსაყალიბებლად და მათი გადაწყვეტილებების წინააღმდეგ, ვიდრე ხელისუფლების. მე არ მინდა შანტაჟის ენით ველაპარაკო არავის ოპოზიციაში. სიცხადე მინდა, რომ საზოგადოებაში იყოს სიცხადე, აი თუ რამეს მოვითხოვ ოპოზიციისგან ეხლა, ეს არის სიცხადე. თუ ოპოზიცია შეთანხმდება და იტყვიან, რომ არ მივდივართ არჩევნებზე, შეწყვეტ შიმშილობას. კი. ხელისუფლებისადმი ამ შიმშილობას მოთხოვნა არ აქვს. არანაირი. იმიტომ რომ ხელისუფლება არ არსებობს. პროტესტმა არაფერი არ მოიტანა და არ გამოვა ქუჩიდან არაფერი, არის კაპიტულაცია. და ეს კაპიტულაცია არ გამოუცხადებია არც ერთ პოლიტპატიმარს. და ეხლა გადაწყვიტა პოლიტიკურმა პარტიამ გამოაცხადოს ეს კაპიტულაცია. პოლიტიკოსი, რომელმაც ჩაიქნია ხელი, უნდა წავიდეს სახლში. გავცდით ჩვენ იმ სტადიას, სადაც არჩევნებზე ხდებოდა მანიპულაცია. მათ გააუქმეს არჩევნები მთელი თავისი არსით. თქვენ როგორ გონიათ, ხელისუფლებას უნდა რომ მიიღოს ოპოზიციამ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა? კატასტროფულად უნდა და ამის ძალიან ბევრი ხო, მაგრამ მათ ცოტა კითხვა შემოდის, მაშინ რატო დაიჭირა ლელოს ლიდერები? დღეს პირველი ნიშნებია იმისა, რომ მათ შიგნითაც ეს რყევები არის ძალიან ხელშესახები. ეს რყევები არ არის მათი ჩამოშლა ჯერ, მაგრამ ეს რყევი ნამდვილად ასე. როგორ გონიათ, გამოვა ისევ ხალხი? აუცილებლად. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. როგორც ხედავთ, ჩვენ დღეს პარლამენტის შენობის წინ ვიმყოფებით და ინტერვიუსაც აქ ჩავწერთ, რადგან სწორედ აქ შიმშილობს ელენე ხოშტარია, რომელმაც პარასკევ საღამოს გამოაცხადა შიმშილობა. დღეს შაბათია 28 ივნისი, როდესაც გადაცემა იწერება და უკვე ერთი დღე გავიდა მას შემდეგ, რაც მან შიმშილობა დაიწყო, მას გუშინვე შეუერთდა გედი ფოფხაძე და ისიც მასთან ერთად შიმშილობს. ბოლო ინტერვიუ, რომელიც ელენე ხოშტარიასთან ჩვენ ჩავწერეთ, ისიც შიმშილობის პროცესში იყო, მაშინ ელენე ხოშტარია პარლამენტის შიგნით მიხეილ სააკაშვილის საავადმყოფოში გადაყვანის მოთხოვნით შიმშილობდა. შეიძლება ითქვას, რომ მაშინ მისმა შიმშილობამ გარკვეული შედეგი გამოიღო და სააკაშვილი საავადმყოფოში მართლაც გადაიყვანეს. ვნახოთ ახლა რა მოთხოვნები აქვს ელენე ხოშტარიას და როგორ უყურებს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. მოგესალმები ელენე. მადლობა რომ დავთანხმდი ინტერვიუს. მე მგონი ბოლო ინტერვიუ ამ გადაცემაში, რომელიც შენთან ჩავწერე, ისიც იყო შიმშილობა, მაშინ სააკაშვილის თემაზე შიმშილობდი იქ პარლამენტის შენობაში. ნუ ეხლა პარლამენტის წევრი აღარ ხარ და აღარ პარლამენტის გარეთ. ამჯერად რა იყო მთავარი მიზეზი, რის გამოც გადაწყვიტე, რომ ასეთი უკიდურესობი ფორმისთვის, უკიდურესი ფორმისთვის მიგემართე? პირველ რიგში ძალიან კარგად მესმის, რომ აბსოლუტურად არ არის არც სასურველი, არც სასიამოვნო, არც კარგი, არც საზოგადოებისთვის, არც ჩემთვის ბუნებრივია. მაგრამ და არსებითად განსხვავებულია წინა შიმშილობის კონტექსტიდან, იმიტომ რომ მაშინ ეს შიმშილობა მიემართებოდა ხელისუფლებას, რაღაც ზეწოლის საშუალება იყო ხელისუფლების მიმართ, რომ უბრალოდ ჰუმანურად მოქცეოდნენ ადამიანს. დღეს ხელისუფლებასთან მიმართებაში საერთოდ აბსურდი არის საერთოდ რამეზე ლაპარაკი. მაგრამ ჩემი აზრით ჩვენ ის ხალხი ვინც ვიბრძვით, ხო, ყველა პროდასავლური ოპოზიცია და არა მხოლოდ ოპოზიცია, პროდასავლური ფლანგი, ვართ გარკვეულ გზაგასაყარზე. ამიტომაც არის, რომ ნაკლებია ქუჩაში ხალხი, რომ გარკვეული პოლიტიკური სიცხადე აკლია, თუ რა ტიპის ბრძოლაში ვართ ჩვენ. და ეხლა რა უნდა იფიქროს ადამიანმა, რომ თუ ხვალ მიდის და არჩევნებისთვის უნდა ემზადოს, მაშინ აბსოლუტურად სხვა ტიპის ქცევას თავაზობ შენ მას და თუ პირიქით მან უნდა აჩვენოს, რომ ეს არჩევნები არ არის და ეს არის ყალბი რუსული ტიპის არჩევნები, მაშინ სულ სხვა ტიპის ქცევაა, ხო? და ამაში თან თუ არ ვიქნებით ერთიანები, ძლიერები, ცხადები და მტკიცეები, ეს გახლეჩვა აწყობს მხოლოდ ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე, მე არავის ყველასთან ვაფიქსირებ პატივისცემას, მამუკასთან, ბადრისთან, მჯერა მათი გულწრფელობის, სალომე ზურაბიშვილთან, ისინი ყველანი თავის მნიშვნელოვან როლს თამაშობენ. მაგრამ მე მინდოდა, რომ ძალიან ხმამაღლა მათ შორის საზოგადოებისთვის და მათთვისაც მეთქვა, რომ მე მჯერა და თავს გადავდებ იმ ტიპის ბრძოლისთვის, სადაც ჩვენ ვიქნებით პირველი ერთიანი, მეორე გვექნება ნულოვანი თანამშრომლობა ამ რეჟიმთან. და ეს არის არა ემოცია და გუთი. ანუ თავს არჩევნებს შენ აღიქვამ როგორც თანამშრომლობას. რა თქმა უნდა, არჩევნები ეს არის. იმიტომ რომ ლელო და ამბობს რომ ეს არის ბრძოლა პირიქით, ბრძოლაში შესვლა. ხო, აი მე გეტყვით როგორ ხედავ ამ ბრძოლას, იმიტომ რომ არჩევნები, ვთქვათ, რუსეთში წარდება, ხო, მაგრამ აზრს შინაარსისგან დაცლილია აბსოლუტურად. როდესაც შენ მიდიხარ ცესკოს მიმართავ, კომისიის წევრებს აღიარებ კომისიის წევრად, მათ მოწყობილ ორგანიზებულ მუბანზე მიდიხარ და იქ ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ჯერ კიდევ გჯერა არჩევნების როგორც ინსტიტუტის. მე ვისურვებდი, რომ ეს ასე იყოს, მაგრამ 26 ხმამაღლა გვითხრეს, რომ არანაირი ინსტიტუტი არჩევნებს არ არსებობს. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ გაერთიანება უნდა მოხდეს რამდენიმე პრინციპის გარშემო. პირველი, ეს არის ნულოვანი თანამშრომლობა, რომელიც არ მიცემს საშუალებას მოქმედების არეალს შეუზღუდავს ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე, ამ ადგილობრივ არჩევნებზე ჩვენ უნდა დავიწყოთ კამპანია დელეგიტიმაციის. მე აქ მხოლოდ ფიზიკურ ჩაშლაზე არ ვლაპარაკობ. ლეგიტიმაცია მოიპოვება ხალხის რწმენით, ხო, არჩევნების პროცესში. შესაბამისად, ჩვენ ხვალიდანვე უნდა შევჯერდეთ და დავიწყოთ მუშაობა მთელ საქართველოში იმის ახსნით, რომ ნუ დავარქმევინებთ არჩევნებს იმას, ნუ მივცემთ საშუალებას, რომ ოცნებამ არჩევნები დაარქვას იმას, რაც არ არის თავისი არსით არჩევნები. შესაბამისად, სამუშაო აქ ძალიან ბევრია. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ჩვენ უნდა შევქმნათ პოლიტიკური ალტერნატივა. დღეს, როდესაც საზღვარგარეთ შენ იძახი, რომ ესენი არ არიან ლეგიტიმურები, ჩვენ უნდა ანახო ვინ არის ლეგიტიმური, რა არის ეს ლეგიტიმაცია. ხო, ქონდა ეს როლი სალომე ზურაბიშვილს. სალომე ზურაბიშვილი არის ამ ლეგიტიმაციის უდიდესი ნაწილი, ოღონდ არასრული, იმიტომ რომ მას არჩევნებზე მიღებული მანდატი, ასე ვთქვათ, არა აქვს, ხო, ტექნიკურად. ამიტომ ამ ლეგიტიმური ალტერნატივის ფორმა ეს არის პოლიტიკური პარტიები პლუს სალომე ზურაბიშვილი, ჩემი აზრით, რომელიც მერე ფუნქციებს გაინაწილებს, იმუშავებს და ასე შემდეგ. და შემდეგი ეს არის პროტესტის ინტენსივობის და მასშტაბის გაზრდა. იმიტომ რომ მე არ ვგულისხმობ, რომ პროტესტი ის რომ ამდენი ხანი გრძელდება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როგორც კი იქნება პოლიტიკური სიცხადე, იქნება ეს კამპანია ამ არჩევნების წინააღმდეგ, მათ შორის ბუნებრივია, რომ ადამიანებს მიეცემათ კონკრეტული ფუნქცია. აი ამ რამდენიმე მიმართულებით ვხედავ მე ოპოზიციის მუშაობას. მე როგორც მივხვდი, შენი შიმშილობა უფრო მიმართული არის ოპოზიციის ჩამოსაყალიბებლად და მათი გადაწყვეტილებების წინააღმდეგ, ვიდრე ხელისუფლების. მე არ მინდა შანტაჟის ენით ველაპარაკო არავის ოპოზიციაში, იმიტომ რომ მე მათ კიდევ ერთხელ თანამებრძოლებად მივიჩნევ, ამიტომ საბოლოო ჯამში ყველა თავად იღებს გადაწყვეტილებას. ჩემი რაღაცა ჯანმრთელობის გამო მიიღეთ გადაწყვეტილება, ეს არასწორი, მაგრამ სიცხადე მინდა რომ საზოგადოებაში იყოს, სიცხადე, აი თუ რამეს მოვითხოვ ოპოზიციისგან ეხლა, ეს არის სიცხადე. ასეთი ან ისეთი, იმიტომ რომ აი ეს ამ სიცხადეში არ ყოფნა აძლევს ძალიან დიდ სივრცეს ქართული ოცნების, რომ ხალხის ტვინებიც არეული იყოს და ზოგადად სიტუაციაც არეული იყოს. ხო, ანუ როგორც მივხვდი, ეს არჩევნების თემაზე ვერ გადაწყვეტა და გაყოფა პოზიციის გახდა ერთ-ერთი ტრიგერი იმისი, რომ შენ აქ შიმშილობა კი, ოღონდ არა იმიტომ, რომ ვინმე რამეზე ვაიძულო, არასწორია იძულება, არამედ იმიტომ, რომ ხალხმა დაინახოს, რომ არსებობს ასეთი გზა არ თანამშრომლობის, თავგანწირვის, პრინციპულობის, არ შეგუების, არ აღიარების, ერთიანად ბრძოლის. მაშინ ნუ აქ ლოგიკური კითხვა ჩნდება, თუ ოპოზიცია შეთანხმდება და იტყვიან, რომ არ მივდივართ არჩევნებზე, შეწყვეტ შიმშილობას. კი. თუ ეს სიცხადე ჩამოყალიბდება და მე არ ვამბობ, რომ ეს სიცხადე ზუსტად მე როგორც ვამბობ, ისეთი უნდა იყოს. პუნქტები თუ ზუსტად რა ტიპის ბრძოლა უნდა იყოს, შეიძლება გამდიდრდეს. უბრალოდ მე საზოგადოებას ვაცნობ ჩემ ხედვას, როგორ ვიბრძოლოთ და თუ ამ ხედვაზე ჩვენ ყველა ჩამოვყალიბდებით ერთიანად, თუნდაც კორექტირებს შევიტან, რა თქმა უნდა, ფორმებში, ჩემ ჭკუაზე კი არ უნდა იარონ, მაგრამ თუ პრინციპულად შევთანხმდებით აი ამ ნულოვან თანამშრომლობაზე, არ შეგუებაზე, არ აღიარებაზე, რა თქმა უნდა, მე მაშინ პირიქით გადავერთვები მთელი ჩემი ენერგიით იმ ბრძოლაში, რომლისაც მჯერა. ხო, საინტერესო, ანუ ხელისუფლებისადმი ამ შიმშილობას მოთხოვნა არ აქვს. არანაირი. იმიტომ რომ ხელისუფლება არ არსებობს. აი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რა ვიცი, 21 წელია და რა ვიცი, ორჯონიკიძეები და ისინი მოდიან და გეუბნებიან, რომ მოდით აბა ეხლა დავიწყოთ მოლაპარაკებები რაღაცაზე. და ვიცით ჩვენ ეს ეგეთი რაღაცები როგორ მთავრდება, ამიტომ არ არსებობს აქ ხელისუფლება, არც ლეგიტიმური ხელისუფლება არსებობს, არც ადამიანები არსებობენ. ხო, ჩვენ რასაც ვუყურებთ, ეს რა არის? ციხეში მყოფ ტყუილად მყოფ ადამიანებს დედები, მამები უკვდებათ და საერთოდ ლექსო ლაშქარავას ამბის მერე საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ მათ არც ლეგიტიმაცია არ და არც ადამიანობა არ აქვთ და ცდილობენ აი ეს ადამიანობის დაკარგვის და ზიზღის გარემოში გვაცხოვან. ამიტომ რა თქმა უნდა მე მათთან არაფერი მოთხოვნა არა მაქვს, მე მაქვს მათთან გამოცხადებული ძალიან ისეთი უკან არც ერთ ნაბიჯს რომ არ გადავდგამ ისეთი ბრძოლა. გასაგებია. თუმცა ის ხალხი, ვინც ემხრობა არჩევნების წასვლას, ამბობენ, რომ ნუ გამოჩნდა, რომ ეს მუხტი აღარ არის ხალხში ისეთი, როგორიც შეიძლება ქუჩიდან მოიტანოს ცვლილებები, ამიტომ მაგალითად გახარიას პარტიამ მიკითხა და კაი გამოუცხადეთ ბოიკოტი და მერე რა ხდება, რა ვშვებით, ამაზე გაქვს პასუხი? რა თქმა უნდა, სწორედ ამაზე ვლაპარაკობდი ეხლა, რომ მე არ ვამბობ, რომ უბრალოდ არ გავიდეთ არჩევნებზე. მე ვამბობ, მე ვსაუბრობ ბრძოლის ალტერნატიულ გზაზე, სადაც ჩვენ ცალ-ცალკე ამას ვერ ვიზავთ, ერთად უნდა ვქნათ. ჯერ ერთი, პროტესტმა არაფერი არ მოიტანა და არ გამოვა ქუჩიდან არაფერი, არის კაპიტულაცია. და ეს კაპიტულაცია არ გამოუცხადებია არც ერთ პოლიტპატიმარს. და ეხა გადაწყვიტე პოლიტიკურმა პარტიამ გამოაცხადოს ეს კაპიტულაცია. თორე ხო შეუძლიათ ყველა იმ 50-ზე მეტ პოლიტპატიმარმა თქვას, რომ აზრი აღარა აქვს ეხა და მე მაინც გამოვიდე ხო იქიდან. ეს ერთი მეორე, მე ვლაპარაკობ სწორედ იმაზე, რომ ჩვენ ამ საერთო პოლიტიკური ერთობით უნდა დავიწყოთ ხალხთან მუშაობა მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმისთვის, რომ ხალხს აუხსნათ, რომ ლეგიტიმური მთავრობა არ არის ქართული ოცნება, მათ ინიციატივებში ჩართვა შეიძლება გაფიცვის მასშტაბს იმ დღესვე ვერ მიაღწიონ, მაგრამ პრინციპულად შენ მთელ ქვეყანაში მათთან დაუმორჩილებლობის კამპანიას ატარებ, რომლის ნაწილიც არის არჩევნები და ამას სჭირდება ძალიან კონკრეტული მუშაობა. მაგალითად, ყველა იმ რაიონულ ორგანიზაციაში, რომელიც გააჩნია ყველა პარტიას, იქ ხალხის მობილიზება, იქ ხალხის პროტესტის ორგანიზება და ამ ბრძოლის გამართვა. პლუს ეს ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ პარტნიორებს უკვე უთხრათ, ის კი არა, რომ აი ცესკოს თავმჯდომარე რატო უნდა დაასანქციროს ეხა ვიღაცამ. თუ მე ვამბობ, რომ შევდივარ ამ არჩევნებში, ხო? ამიტომ მე იმათ ვეუბნები, რომ არც ერთი ნაბიჯი უკან ჩვენ არ გადაგვიდგია, პროტესტს ვაგრძელებთ, თავგანწირვის რეჟიმშია პრაქტიკულად პოლიტიკური სპექტრიც და მოსახლეობაც, აქტივისტებიც და ბევრად მეტი მორალური ძალით, სიცხადით და მეტი შედეგიანად შევძლებთ მათ შორის იქიდან ზეწოლის გაზრდას. ხო, ზიადა, მას შევხედოთ კიდევ ამ მხარის არგუმენტებს, მაგალითად, ერთ-ერთი არგუმენტი არის, რომ პირიქით ეს იქნება ბრძოლა, რადგან ეხა მინაულდა თითქოს რაღაცები, კამპანიის დროს შენ შეგიძლია ხალხს მოუწოდო ბრძოლისკენ აიყოლიო და რაც მთავარია დაანახო გამარჯვების პერსპექტივა თბილისში. და უთხრა, რომ აი როგორც თქვა ლელომ, თბილისი გამოვგლიჯოთ ხელიდან. ამის არ მჯერა? არა თუ არ მჯერა. ამის მეცნიერულად დასაბუთება შეიძლება რომ შეუძლებელია, იმიტომ რომ რატომ? აი მაგალითად არგუმენტი არის, რომ იმ გაყალბებულ არჩევნებში 60-40-ზე მოიგო ოპოზიციამ და ეხა რატო არ შეიძლება? ლუკაშენკომ მაგალითად 20%, 80-20-ზე იყო და მაინც ის დაწერა რაც უნდოდათ. ამ ტიპის რეჟიმებში არჩევნები არის დემონსტრაციულად გაუქმებული. ჩვენ 26 ოქტომბერს, როდესაც არჩევნებს დავარქვით, რუსული სპეცოპერაცია. ან მაშინ ვიტყუებოდით, ან 26-ის მერე რაღაცა ისე შეიცვალა, რომ ამ არჩევნებმა შინაარსი შეიძინა. ამ დროს მოხდა ზუსტად პირიქით. ის, ვინც უნდა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა, ციხეშია, ის, ვინც უნდა დააკვირდეს არჩევნებს, აკრძალულია და კიდე ციხეში იქნება, გარდაუვალია ეს. ის წესები, რომლითაც მიახლოებული უნდა იყოს არჩევნებთან, მაგალითად, არ ვიცი, ის ღიაობის და ფარულობის პრინციპი და ასე შემდეგ, უკვე ნორმალიზებულია, რომ არც აპირებენ ამ ყველაფრის გაკეთებას. შესაბამისად, ბრძოლა, რომელსაც არ აქვს წესი, ვერ ერქმევა არჩევნები. მეც ვთავაზობ ბრძოლას. ოღონდ ბრძოლას ყალბ პროცესში კი არა, რეალურ პროცესში. იმიტომ რომ სიმართლეა, რომ ამ ქვეყანაში არ არის არჩევნები. ხო, მაგრამ ანუ ამ პირობებში, როცა თბილისი არის ასე ოპოზიციურად განწყობილი, ხო, არჩევნებზე გამოჩნდა. შეუძლებელია რომ გარდატეხო აბსოლუტურად შეუძლებელია, იმიტომ რომ არჩევნები არა. რა შეიძლება ქნას თბილისში, რომ ეს ამბოქაჩოს? რაც უნდა ის დაწეროს. აი ზუსტად ჩვენ მაგალითად რო უყურებთ, როგორ იჭერენ ხალხს, როგორ არაფრის დასაბუთება არ ჭირდებათ, არც ერთი მექანიზმი, რომელიც მე ინსტრუმენტს მომცემს, მაგალითად საარჩევნო დავების რაღაცა პერსპექტივა, რომ აი სასამართლო შეიძლება იყოს შემაკავებელი, რაც სხვა ქვეყნებში მომხდარა, რომ აი საკონსტიტუციო სასამართლო არსებობს, აი რაღაც კუნძული არსებობს, რომელიც ამ უსამართლობას აღუდგება წინ, ხო? არც ერთი ესეთი კუნძული არ არსებობს, ამიტომ ვერ ერქმევა ამას არჩევნები, თორე რუსეთში ხო იძახიან არჩევნები ტარდება და რასაც უნდათ იმას აკეთებენ. გავცდით ჩვენ იმ სტადიას, სადაც არჩევნებზე ხდებოდა მანიპულაცია. მათ გააუქმეს არჩევნები მთელი თავისი არსით. ხო, და ან უნდა გამოვა არათანადმდებრულობა, ხო? ეხლა თუ ამბობ რომ არჩევნები გაუქმდა საპარლამენტოზე, თუ თქვი რომ არჩევნები გაუქმდა ამ ქვეყანაში, ეხლა რაღა არჩევნებში მიდიხარ, ხო? თორე რო იყოს სიტუაცია, რომ აი ვთქვათ, შეიძლება წააგო, მაგრამ თამაშის წესები არის სამართლიანი, მაშინ უნდა მიიღო მონაწილეობა. აქ იმაზე კი არ არის, ვერ მოვიგებ და რა აზრი აქვს. შეიძლება ვერ მოიგო არჩევნები, მაგრამ ეს იყოს არჩევნები. და ეხა რა პროცესიც არის, ეს არჩევნები არ არის ეს არის გათავხედებული ხელისუფლების მორიგი სპეცოპერაცია. ამიტომ კიდევ ერთხელ მე არ ვიძახი, რომ არ ვიბრძოლოთ. მე ვიძახი ვიბრძოლოთ, ოღონდ ჯერ ერთი ვიყოთ თანმიმდევრულები, სიმართლის გარშემო ვიბრძოლოთ და ხალხთან კოალიციაში ვიბრძოლოთ, რომ ჩვენ და ხალხმა არ მივიღოთ ეს ხელისუფლება. აი, ყაველაშვილის მაგალითია. ყაველაშვილი მათ დანიშნეს, ხო, ტექნიკურად აქ მივიდნენ, შეიკრიბენ, რაღაცა ითამაშეს, მუსიკას დაუკრეს და ასე შემდეგ. დღეს ყაველაშვილი არის პრეზიდენტი? აი თავისი ფუნქციურად ის ასრულებს პრეზიდენტის როლს. პრაქტიკულად ვერა. კი, რაღაცეებს ხელს აწერს, ვიღაცას იწყალებს, მაგრამ პრეზიდენტი, რომლის მთავარი ფუნქციაა, რომ გარეთ დადიოდეს და ხელს ართმევდნენ, პრაქტიკულად კაცშვილი მას ხელს არ ართმევს. ანუ ლეგიტიმაცია არის არა ის, რომ შენ დაგნიშნავენ, არამედ ის გაღიარებენ თუ არა. ზუსტად ამ პრინციპით არჩევნები ვერ შედგება, თუ ჩვენ ხალხთან ერთად ამ არჩევნებზე ვიტყვით, რომ ეს არ არის არჩევნები და გავაგრძელებთ იმ მოთხოვნებს, რაც გვაქვს ეს არის ახალი საპარლამენტო არჩევნები, ახალი წესი. ხო, მაგრამ თუ ხელისუფლება არ მოდის დათბობებზე და ჩვენ ვხედავთ ეხლა, ხო, პირიქით მიდის ესკალაციისკენ, აგერ დაიჭირეს პოლიტიკოსები მათ შორის. ხო, მაშინ რა ხდება, როგორ უნდა აიძულო ხელისუფლება წამოვიდეს დათბობაზე, თუ ხალხიც აღარ არის ქუჩაში? ნახეთ, სწორედ ამას ვამბობ. პირველი, ხალხი რატო აღარ არის ქუჩაში? სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, უკმაყოფილება არცად არ წასულა, ყველა კვლევაში ჩანს უკმაყოფილება, მაგრამ სიცხადე არ არის, რისთვის გამოვიდე? აი მე რომელია ბრძოლის გზა? აი მარტივად მე რო ვარ ხულოში. მე ხა ხულოში მოვემზადო იმისთვის, რომ ვთქვა, რომ ეს არჩევნები არ არის, თუ წავიდე და მოვემზადო დაკვირვებისთვის, რომლის უფლებასაც სავარაუდოდ კიდე არ მომცემენ, ხო? ამიტომ ადამიანები არიან დაბნეულები, მუხტი არსებობს, უბრალოდ არიან დაბნეულები. მეორე, რა თქმა უნდა, ხელისუფლება არის გადმოსული იმაზე, თავდასხმაზე, მაგრამ როდესაც ის თავს გესხმის, შენ კაპიტულაციას აცხადებ, თუ ძალებს იკრებ და მე ვამბობ, მოვიკრიბოთ ეს ძალები. ძალების მოკრება არის პოლიტიკური ძალების მოკრება პრეზიდენტთან ერთად და ხალხთან ერთად. თუ რაღაცა რამდენიმე პროცენტი შანსი მაინც არის თბილისის მოგების და რო წამოვიდგინოთ თეორიულად, რომ თბილისი მოიგო ოპოზიციამ, ეს არ იქნება ანუ ახალი, ასე ვთქვათ, ძალების მოკრებისთვის კარგი ბინძგი. არჩევნები რო ტარდებოდეს, კი, ოღონდ არ იქნება ეს არჩევნები. ანუ მე როგორ უნდა, აი ვინ ამიხსნის, რომ ეს იქნება არჩევნები? თავად ლელოც, რომელიც ამბობს, რომ ამაში უნდა შევიდეთ, ამბობენ, რომ იმიტომ კი არ უნდა შევიდეთ, რომ მართლა გარანტირებულად გამოგლიჯავთ. ამბობენ, რომ კიდე ერთხელ რო გაყალბდება, ხალხი გაბრაზდება და ვიცით ჩვენ ეს ხო, ანუ რომ უკვე მარტო კი არ გაყალბდა, გაუქმდა არჩევნები. აი ამას ვერ ვიაზრებთ ხოლმე ჩვენ, რომ გაუქმებული, აი ვისგან შედგება არჩევნები? კანდიდატი უნდა იყოს, კანდიდატები ციხეში არიან, დამკვირვებელი უნდა იყოს, დამკვირვებლობა აკრძალულია. რაღაც წესი უნდა იყოს, რომ მე რო იქ რაღაცას ჩავაგდებ, ის დაითვლება რაღაც წესით. არაფერი არანაირი წესით არ დაითვლება, ხო? ეუთო-ოდირი, ხო, რომელიც რაღაც მაგაზე ამბობს ხელისუფლება, რომ აგერ ელექტრონული არჩევნებია და პლუს ეუთო-ოდირმა აღიარა ჩვენი არჩევნები და მორჩა. ხელისუფლება ამბობდა, რომ ელექტრონულია და იმ ელექტრონულზე რაც უნდოდათ ის დაწერა. ანუ ელექტრონული არჩევნები, სადაც შენ მარტო ფარულობის პრინციპი რო აიღო, რომ ყველა ქაღალდზე ჩანდა, ვინ რას აძლევდა ხმას, ეს ხო არჩევნები არ არის. ელექტრონული არჩევნები კი არ არის პანაცეა, არამედ ელექტრონულად სამართლიანად ჩატარებული არის და სამართლიანობაზე პრეტენზიასაც კი არ აცხადებენ ესენი და ამბობენ, რომ არა, არც ეუთო არ ჩამოვა, არც NGO არ ჩამოვა, არც დამკვირვებელი არ იქნება, გცემ, როცა მინდა გცემ, შენ ნინო დათაშვილს რა უქნეს? ცემეს და დაიჭირეს. ანუ ამ უწესო ბრძოლის თამაშებში როგორ შეიძლება შენ გამოაცხადო კაპიტულაცია და თქვა, რომ მოდი ეხა ვერ გერევით. და როგორ ეგ რას ქვია ვერ ვერევი? ერთად ვგელართ ყველა? ყველამ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ მოვერიოთ? გავაერთიანეთ ძალები, გავედით ყველა სოფელში და ბრძოლისკენ მოუწოდეთ ხალხს? თუ ორი თვეა დაკავებულები ვართ ერთმანეთთან ტელევიზორში კინკვაობით. ხო, მაგრამ ნუ როგორც ჩანს, ბევრი ფიქრობს, რომ ხალხმა ხელი ჩაიქნია და ქუჩაში აღარ გამოვა იმდენი ადამიანი. მე ბევრისგან მომისმენია მოსაზრება, რომ აღარ გამოვა, თუ ისევ ირაკლი კობახიძემ არ გამოიყვანა რაღაც განცხადები. პოლიტიკოსი, რომელმაც ჩაიქნია ხელი, უნდა წავიდეს სახლში. პოლიტიკაში იმიტომ არა ხარ, რომ შენ რო ჩაიქნევ, ის ხელის ჩაქნევა მერე გადასდო ხალხს. არა, ბევრი თვლისო, რომ ხალხმა ჩაიქნია ხელიო და ვინც თვლის, რომ ყველამ ჩაიქნია ხელი და უნარი არ გააჩნია, რომ ხელი კი არ ჩაიქნიონ, პირიქით ბრძოლაში კონსოლიდაცია გააკეთონ, ის პოლიტიკოსი არის დეპრესიაში და უნდა წავიდეს სახლში. გასაგებია. თქვენ როგორ გონიათ, ხელისუფლებას უნდა რომ მიიღოს ოპოზიციამ ადგილობრივ არჩევნებში? კატასტროფულად უნდა და ამის ძალიან ბევრი ხო, მაგრამ მათ ცოტა კითხვა შემოდის, მაშინ რატო დაიჭირა ლელოს ლიდერები, რატო აღუძრა საქმე გახარიას, იმიტომ რომ ისინი თანახმა იყვნენ არჩევნებში წასვლაზე და თუ უნდოდა მაშინ არ უნდა დაეჭირა, ანუ ლოგიკა რაშია? ლოგიკა იმაშია, რომ მე შენ გცემ, მაგრამ შენ მაინც ისე მოიქცევი, როგორც მე მინდა. აი იგივე დათაშვილის, აი დათაშვილი ცემეს და დაიჭირეს. მე შენ დაგიჭერ და შენ მაინც მიიღებ მონაწილეობას. ანუ იმას ის კი არ უნდათ, რომ არჩევნებით რამე განმუხტონ. მათ უნდათ, რომ ნორმალიზება მოახდინონ მათი ბანდიტური წესების, იმიტომ რომ ამის შემდეგ იცით რა მოხდება? ამის შემდეგ რუსეთშიც არის სისტემურ ოპოზიციას ეძახიან. იქნება ოპოზიცია, რომელსაც ერქმევა სახელი, რომ ოპოზიციაა, იქნება პარლამენტი, რომელსაც ერქმევას სახელი რომ პარლამენტია, იქნება არჩევნები, რომელსაც ერქმევას სახელი რომ არჩევნებია, მედია იქნება მხოლოდ პროპაგანდის იარაღი და მერე ჩვენ ვიტყვით, რომ რა ვქნათ, ვერ მოვერიეთ და ნუ რა გვქონდეს პროფესია პოლიტიკოსის. ამიტომ არა თუ არანაირი საფუძველი არა გვაქვს ხელის ჩაქნევის. ტყევები სისტემაში არის. დაჭერებიც კი მიდის იქ. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ფიგურა წასულია. სანქციების შიში არის. სანქციების პოტენციალი არის. ოღონდ სანქციებს მოგცემენ მაშინ, თუ შენ იბრძვი და შენ თუ არ იბრძვი და იძახი, რომ აღარ გამოდის არაფერი, მაშინ რატო გარედან რატო იქნება ზეწოლა? ხო, ეს მნიშვნელოვანია, რომ ხედავდეს, რა თქმა უნდა. გარეთ ხედავდნენ, რომ აქ არ დანებდა ხალხი, ხო, ამაზე რა თქმა უნდა, ხალხი და პოლიტიკური სპექტრი. ხალხი და პოლიტიკური სპექტრი. თქვენ მოუწოდეთ სალომე ზურაბიშვილს, რომ ნათლად გამოხატოს პოზიცია ამ თემაზე. მაგრამ თითქოს თქვა მან, რომ არ მინდა, არ ემხრობოდა, რომ არ წავიდეთ არჩევნებში, ანუ შეიცვალა რამე? ხო, პირველ რიგში მე არაფერი არ მომიწოდებია, მე უბრალოდ ჩემი სურვილი გამოვთქვი, რომ ამ სიტუაციაში მნიშვნელოვანია ყველამ ჩვენი აზრი მართლა ძალიან ღიად და ცხადად ვთქვათ. კი, სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა ძალიან პრინციპული და სწორი პოზიცია ამ არჩევნებთან დაკავშირებით. შემდეგ გაგრძელდა ეს კონსულტაციები, რომელიც გამოწვეული იყო რაღაც ლელოს პოზიციით, ხო? გაგრძელდა და მე ვხედავ, რომ სალომე ზურაბიშვილი ცდილობს შეკრას ერთობა, უბრალოდ მე მგონია, რომ მოდის მომენტი, სადაც მექანიკური ერთობა ორ განსხვავებულ სტრატეგიაზე უბრალოდ არ გამოვა. და აქ მე მისი ლიდერობის მჯერა, რომ ის მოახერხებს სწორი პოზიციის გარშემო ჩვენ გაერთიანებას, იმიტომ რომ მას გამოჩნდა, რომ შეიძლება შეეცვალა აზრი. მე მგონია, რომ მას არჩევნების მიმართ არ შეუცვლია აზრი, უბრალოდ ეძებს გზებს, როგორ გააერთიანოს ოპოზიცია. და მე მგონია, რომ შეუძლებელია ორ განსხვავებულ სტრატეგიაზე გაერთიანო, ამიტომ მან თავის პოზიცია უნდა თქვას, რომელი გზა მიაჩნია სწორი და მე ეხლა რაც მქონდა კომუნიკაცია, ნამდვილად საჯაროდაც ნათქვამი აქვს, რომ მას არ ჯერა ამ არჩევნების. კი ბატონო, ნუ ნახოთ, ალბათ კიდე მოუწევს რომ თქვას თავისი აზრი ამ თემაზე. თქვენ წეღან ახსენეთ, რომ აი ხელისუფლებაში ერთმანეთს დაერივნენო და რაღაც ესეთი პროცესი დაიწყო. თუ იქნებ პირიქით კონსოლიდირების პროცესია ერთი ფიგურის ირაკლი კობახიძის გაძლიერების მიმართულებით, ანუ ივანიშვილი ირაკლი როგორც იქნა იპოვა ისეთი პრემიერი, რომელიც ყველაფერს შეუსრულებს მას და მას აძლევს ამ ძალაუფლებას და მის ირგვლივ ხდება კონსოლიდირება. კი, ოღონდ ოლიგარქია, როგორიც ჩვენ გვაქვს, იმართებოდა არა ერთი საყრდენით და ესე მართავდა ბიზნესს, არა ბევრი საყრდენებით. ეხლა შეცვალა და ეს საყრდენების შეზღუდვა, როგორც მინიმუმ შემცირება ამ საყრდენების უკვე ეს არ ხდება. მე არ მინდა რომ ზედმეტი ოპტიმიზმი ვთქვა, რაც არ არის, მაგრამ ეს არ ხდება მისი ნებით, ეს ხდება გარკვეული პრობლემების გამო შიგნით, ამ კლანების გადალაგება, დაჭერა, დაპირისპირება. ამიტომ კი, ეს გადალაგებაა, მაგრამ ეს არ არის ნებაყოფლობითი გადალაგება, ეს არის იძულებითი გადალაგება, რომელიც ეხლა თუ დროს მივცემთ უსასრულოდ და ვიჯდებით და დაველოდებით ეხლა რომ და რაღაც მათი დღის წესრიგით ვიქნებით, შეიძლება გადალაგდეს, მაგრამ ეს რყევის პროცესი ნამდვილად არის. ხო, მაგრამ ფიქრობ თუ არა რომ შეიძლება ამ შემთხვევაში ივანიშვილი უბრალოდ კობახიძეს როგორც მემკვიდრის დასატოვებლად ამზადებდეს? მას ყავდა ორჯერ თქმა რო არ უნდოდა ეგეთი მემკვიდრე. ორჯერ მისცა შანსი ღარიბაშვილს და ეს ვერ გამოიყენა როგორც ჩანს. არა, ძალიან კარგად იყენებდა, მაგრამ ფაქტია რომ ლილუაშვილი, აი წარმოიდგინეთ ეგეთ ტიპის სახელმწიფოში შინაგან საქმეთა მინისტრი, სუსი, ყოფილი პრემიერი, პარტიის თავმჯდომარე, ეს ხალხი ყველა მიდის. ჩვენ ზუსტად ვერავის ვერ გვეცოდინება რატო, მაგრამ ფაქტია რომ მას ხალხი ეცლება და არა პირიქით. ამიტომ კონსოლიდაცია ვერ იქნება ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული სისტემით. ხო, მაგრამ აი მაგალითად ირაკლი კობახიძემ ეხლა გამოაცხადა ფაქტობრივად ჯვაროსნული ლაშქრობა კორუფციის წინააღმდეგ, დაიჭირეს ერთი და გუშინდაც პარლამენტში ამაზე ილაპარაკა, რომ ჩვენ გუნდში შეირჩევა მხოლოდ კეთილსინდერეს, ანუ ისე შევსვა იქნება, რომ თითქოს ანუ აი ეს არის ახალი პრემიერ-მინისტრი, რომელიც კორუფციას დაამარცხებს ამ ხელისუფლებაში. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ აბსოლუტურად ჩაფლულია სისტემა კორუფციაში და ის დაჭერა, რომელსაც ეძახიან კორუფციასთან ბრძოლას, არის შიდა დაპირისპირების გამო დასჯილი. ეს ფაქტი მაგალითად, აი ამ ეს მიქა ოტაძის ფაქტი იყო ცნობილი დიდი ხნით ადრე. მაგრამ რომ მაშინ არ იყო არ ქონდა ეს ძალაუფლება კობახიძეს. ვის? ანუ ძალაუფლება როგორ არ ქონდა კობახიძეს? როგორ არ ქონდა ძალაუფლება კობახიძეს? მაშინ პოლიტიკური საჭიროება. არა, რა ძალაუფლება უნდა კორუმპირებულის დაჭერას? ჩვეულებრივ ყველა ინსტრუმენტი ქონდა. უბრალოდ მაშინ არ აწყობდა, არ იყო პოლიტიკური საჭიროება ამ კაცის, პლუს ეხლა ინფორმაციაც არის, ზუსტად ვიცით, რომ მიქა ოტაძის დაჭერა უკავშირდება გარკვეულ შიდა დაპირისპირებას, იქ ღარიბაშვილის ფაქტორია, სხვადასხვა ფაქტორებია და არის მიდის მასზე ზეწოლა, რომ რაღაც ინფორმაცია გათქვას. თქვენი აზრით ამ პროცესების შედეგად უფრო გაძლიერებული გამოვა ოცნება შიგნით? ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ თუ ვაცლით და ჩვენ თუ ძირითადად დაკავებულები ვიქნებით აი ამ რაღაცა ცოტა აპათიით, გაურკვევლობით, უმოქმედობით, კამათით, მაშინ რა თქმა უნდა გაძლიერდება ოცნება. მაგრამ ჩვენ მათ შორის აი ამ რყევის და სისუსტის პერიოდში თუ ვიქნებით შეტევაზე და სწორი სტრატეგიით, მაშინ რა თქმა უნდა მათ ძალიან გაუჭირდებათ ამ რყევების შენარჩუნება. თუმცა აქამდე გაუძლეს, ხო? რამდენიმე კრიზისი გადაიტანეს, ხო, ეხლა 23-ში, 24-ში, მერე 24-ის გაზაფხულზე, მერე აგერ რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომ ვეძახით ამას ჩვენ რუსულ ჰიბრიდულ ომს. ეს ხო არ არის რაღაც მხოლოდ შიდა პოლიტიკური კრიზისი, ეს არის რუსული ჰიბრიდული ომი, რომელსაც თავის წესები გააჩნია, რომელსაც აქვს დიდი რესურსი, მაგრამ დღეს პირველი ნიშნებია იმისა, რომ მათ შიგნითაც ეს რყევები არის ძალიან ხელშესახები. ეს რყევები არ არის მათი ჩამოშლა ჯერ, მაგრამ ეს რყევი ნამდვილად არსებობს. ხო, მაგრამ მხარდამჭერებიც ყავთ, ხო, ისინი ვინც მათ პოლიტიკას მხარს უჭერს დღეს მოსახლეობაში. და შესაბამისად, როგორ გგონიათ, რა არის ის მთავარი, რაზეც დგას ოცნების მხარდაჭერა, რაც აქვს, რამდენი პროცენტიც არ უნდა ქონდეს? მხარდაჭერა აქვს რეკორდულად დაბალი, მათ შორის თბილისში ამას თავადაც ვლაპარაკობდით. ისინი არიან სრულ უმცირესობაში, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის ადამიანი ჯერ ერთი, რომელიც ცდება, მაგრამ არის ერთი ფაქტორი პროპაგანდა და ადამიანების ამ პროპაგანდისგან დაბნეულობა, მეორე ფაქტორი არის სარგებელი. კონკრეტულად ისინი ვინც მხარს უჭერენ, ტენდერებს იგებენ მთელი ქვეყნის მასშტაბით, ფულს აკეთებენ, ეს მიქა უტადის საქმეც ხო ეს იყო, ხო, რაც ვნახეთ. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული მხარდამჭერები ყავთ, არიან სრულ უმცირესობაში. აი ეს ხალხი, რაზეც ეხლა დგას, ხო, პროპაგანდა ახსენეთ და მთავარი პროპაგანდა, რაც გუშინ გაიმეორა კიდევ ირაკლი კობახიძემ პარლამენტში, არის იმაზე, რომ თავად ხალხის რომ დღეს საქართველო არის ისეთი დამოუკიდებელი, როგორც არასოდეს. ისინი ამბობენ, რომ აქამდე ჩვენც კი იძულებული ვიყავით, ანგარიში გაგვეწია რაღაც ელჩებისთვის, ხო, წულუკიანი ამბობს, რომ რაღაც იქ ელჩი ვიღაცის დანიშვნას ფლობდა, კობახიძე თქვა, რომ კანონების დაწერაშიც კი ერეოდნენ და ასე შემდეგ და ეხლა ჩვენ გავთავისუფლდით. ანუ ისინი სთავაზობენ ამ ადამიანებს, მათ მომხრეებს რეალური დამოუკიდებლობის იდეას. ანუ ეუბნებიან, რომ რა მნიშვნელობა აქვს ეხლა რუსეთი იქნება შენი ბატონი თუ რაღაცა დასავლური ძალები და ეს შეიძლება იყოს ვიღაცის მომხიბლელი იდეა მოსახლეობის რაღაც ნაწილისთვის, რომ თუ დაიჯერებს, რომ აი მართლა მყავს ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია ყველას გაუწიოს წინააღმდეგ. რუსეთში პუტინმა 2000-იან წლებში მოიგონა სუვერენული დემოკრატიის იდეა. ზუსტად იგივე იდეა არის, ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის იდენტურად ვითარდება რუსეთთან და იძახდა, რომ ჩვენ ბრძანებელი არავინ საერთოდ არ გვეყოლება და სინამდვილეში არავის არანაირი სურვილი რომ ყოფილიყო რუსეთში ბრძანებელი არ ქონიათ. უბრალოდ ისინი ანაცვლებენ ამ წარმოდგენებს და ჩვენ ვინ არის ჩვენი ბრძანებელი? ქვეყანა, რომელიც შენ მილიარდობით გეხმარება 20 წლის განმავლობაში, ქვეყანა, რომელიც იცავს შენ სუვერენიტეტს, ქვეყანა, რომელიც სამართლიანი ძლიერი ინსტიტუტების დამკვიდრებაში გეხმარება, ქვეყანა, რომელიც გიღებს ევროკავშირის კარს. ეს ქვეყნები არიან ჩვენი ბრძანებლები და თუ მბრძანებლობაში იმას გულისხმობს, რომ არ ცემო ადამიანი, არ მოკლა ადამიანი, არა, არ დაიჭირო ადამიანი. ერეოდნენ, რომ მოსამართლეების დანიშვნაში და ეგეთ რაღაცებს ამბობენ. მოსამართლეებს ძალიან დიდი ფული აქვს დახარჯული ამერიკას, ოღონდ დანიშვნა მოსამართლეების ხდებოდა აქ, მაგრამ მათთვის რესურსის მიცემა, განათლების მიცემა შესაძლებლობებს იძლევდნენ ისინი. ამიტომ მე მესმის თქვენ რაც ამბობთ, ეს არის მე მინდა რომ ამ პროპაგანდას გავცეთ პასუხი. პროპაგანდისტული ხერხია, ძალიან ნათელია, რაც ჩვენ ვარსებობთ, რაც კი დამოუკიდებლები ვართ, ეს დასავლური ქვეყნები არიან ჩვენი დამხმარეები და თან იღებენ დიდ რესურსს, რომ დაგეხმარონ. და ჩვენი ოკუპანტი არის რუსეთი. ეხლა ესენი იძახიან, რომ ოკუპანტი და ის ვინც მილიარდობით მეხმარებოდა, ის ვინც ვიზები გამიხსნა, ის ვინც განათლების საშუალება მომცა, არის თურმე ერთნაირი. ამას ქვია ზუსტად ღალატი და ამიტომ არიან ესენი რუსები. ერთი რაზეც ეყრდნობიან არის ის, რომ აი მაგალითად რუსეთი არის საშიში, აგერ ვნახეთ რა მოხდა უკრაინაში და შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ხელისუფლება, რომელიც აგერ რაღაც ელენე ხოშტარიასავით ან ოპოზიციასავით ნატოს კი არ იყვირებს და რაც ნიშნავს რუსეთს თავით შეასხდე. არამედ რაღაც ისეთ ფრთხილ პოლიტიკას გაატარებს, რომ ომი არ იქნება. და ეს ვიღაცებისთვის მომხიბლელი წინადადება შეიძლება აღმოჩნდეს. ამაზე რას ეტყობენ? ხო, ამასაც იტყუებოდნენ ძალიან კარგად. ჩვენ რუსეთთანაც ფრთხილი და საერთოდ ზოგადად ფრთხილი პოლიტიკა უნდა გვქონდეს, რა თქმა უნდა, ოღონდ ეს სიფრთხილე რა არის? როდის ხარ შენ უფრო დაცული რუსეთისგან, როდესაც შენ გვერდში არის ამერიკა, ევროკავშირი, ცივილიზებული ძლიერი სახელმწიფოები, თუ მაშინ როდესაც შენ უპირისპირდები ამ ძლიერ სახელმწიფოებს და რჩები მარტო რუსეთთან, ამაზეა ლაპარაკი. ფინეთი მაგალითად სულ ცოტა ხნის წინ შევიდა ნატოში. სამეზობლო არის რუსეთის, ხო? იმუქრებოდა რუსეთი, რომ აი ნატოში თუ შევა ჩემი მეზობელი, თუ გაფართოვდება ნატოს საზღვრები, მე ამას ვიძამ, იმას ვიძამ. პირიქით, დღეს ბევრად უფრო უსაფრთხო არის ფინეთი, ვიდრე როდესაც არ იყო იგივე ნატოს წევრი. ამიტომ ესეც არის ჩანაცვლება რაღაც ტერმინების სინამდვილეში, იმიტომ გვინდა ზუსტად ევროკავშირში და ნატოშიც რომ ვიყოთ მშვიდად, მშვიდობიანად, იმიტომ რომ თუ შეხედავთ, ერთადერთი მშვიდობის არეალი არის სწორედ ეს ქვეყნები. გასაგებია და ბოლოს მინდა რას ეტყვით იმ ხალხს, ვინც გამოდიოდა აქციებზე და აღარ დადის. ანუ რას ეტყვით მათ, რისი იმედი შეიძლება მათ ქონდეთ და რის გამო შეიძლება კიდევ გამოვიდნენ? პირველი ვეტყვი იმას, რომ სწორედ მათ ბრძოლაზე და მათ პრინციპულობაზე დგას ის, რომ ჩვენ დღეს მთელი მსოფლიო გვიჭერს მხარს. და ამიტომ მათი აქ გამოსვლა არც ერთი დღე არ ყოფილა ფუჭი. მეორე, ჩვენ უნდა ეხლა ძალიან სწრაფად ჩამოვყალიბდეთ სწორ ბრძოლის სტრატეგიაზე და მათ უნდა იცოდნენ სად, როდის, როგორ, რისთვის გამოვიდნენ და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე გამოვლენ. ზოგადად ხანგრძლივი პროტესტი არ არის მარტივი, როდესაც 200 დღეზე მეტი ადამიანები ქუჩაში გამოდიან, ეს გამოფიტვასაც იწვევს, იმედგაცრუებას, ეჭვებს იწვევს, მაგრამ ქართულმა საზოგადოებამ და იმ ხალხმა, ვინც აქ დადიოდა და დადის, მოიტანა თავის მხრებზე იქამდე ის, რომ ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს უვიზო რეჟიმი, ჯერ კიდევ მხარს გვიჭერენ და არა ვარ დატოვებულები მარტო. როგორ გონიათ, გამოვა ისევ ხალხი? აუცილებლად. კარგი, მადლობა ინტერვიუსისთვის.